ჩიდაობის ფედერაციის პრეზიდენტობისთვის სამი კანდიდატი იბრძვის. Არსებული რეგლამენტის თანახმად ყრილობაში მონაწილეობას იღებენ ტიტულოვანი მოჭიდავეები. 81 დელეგატიდან რეგისტრაცია 73-მა დელეგატმა გაიარა. დღეს სასტუმრო რედისონში ჩიდაობის ეროვნული ფედერაციის საანგარიშო საარჩევნო სესია გაიმართა, რომლის დასრულების შემდეგ ფედერაციის პრეზიდენტის არჩევნები გაიმართება. არჩევნების რეგისტრაციის პროცესი ხმაურმა შეაფერხა. არეულობა მას შემდეგ დაიწყო, რაც 1-მა დელეგატმა, რომელიც თეთრიწყაროს რაიონიდან, შესაბამისი დოკუმენტაცია არ წარადგინა. როგორც იურისტმა თამაზ მელქაძემ განმარტა, აღნიშნულ პიროვნებას მაიდენტიფიცირებელი დოკუმენტები და ორგანიზაციის სარეგისტრაციო კოდი არ გააჩნდა. ჩიდაობის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტობისთვის სამი კანდიდატი იბრძვის, კერძოდ ფედერაციის მოქმედი პრეზიდენტი, ოლიმპიური ჩემპიონი მანუ ჩარკვირკველია, ვეტერანებში მსოფლიოს არაერთგზის გამარჯვებული ესტატე გოგლიჩიძე და გეგა გეგეშიძე. მეოთხე კანდიდატი დავით გობეჯიშვილი საარჩევნო მარათონს ნებაყოფლობით ჩამოსცილდა. Boidanus! Fada, da uzi! Ma che ne pece da fuori? Nisi! Ubi! Ara, ubi sara! Ro! Ai pia da scedi samu giò, gubi scedgeni, si asci! E ama, da uzi milio, scazzo! Sceni nateri, ara, ma! Ai, vince, come era sgavo! Ma cosa che ti smager, bro, pirodi da! Pece di sada, dai, pece di sada! Ma che pece di sada! Ava, lana, ava, sada, ava, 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 რაი რას მაჩერებეთ შეიძლება კარგად მე ვიცი ვინ არის და სიაში თუ არა აბა უსიოში ბიჭო ამ ხელაკაცი მოვიდა და სიაში არ არის და შედი ძალი აკა ეუბნება არ ახარო და ვერდი აკეუბნება არ ო უცხოს არ არის ოფიციალ მეიზე შება გადმოაგზონო ცუდი რაღაცეების ბეჭდიანი საბუთი თუ არ მოვა შო არ დაარეგისტრირო წაიღონ ეს აჰა ეს შემასკენი ჩააგდე შო დავა დაუშვი ვისაც ჭიდობის ფედერაცია აირჩევს ოლიმპიური კომიტეტი იმ პრეზიდენტთან თანამშრომლებს მას მნიშვნელობა არ აქვს ვინ იქნება ჩვენ წინა წლებს ესე ვაკეთებით და დღესაც ისე გავაკეთეთ ოლიმპიური კომიტეტი ითანამშრომლებს არჩეულ პრეზიდენტთან არ აქვს ფავორიტი პირდაპირ ვიზახი ვინსაც აირჩევს საზოგადოება იმასთან ითანამშრომლებს ოლიმპიური კომიტეტი ნესტორის სტატუსით მიმყოფები რა თქმა უნდა არსებობს სიმპათიები ადამიანებს მათ ახლა ეს არ არის სასაზღიად დასაფიქსირებელი თუმცა მე მომხრევალ ჩიდაუის ფედერაციის იმ ტრადიციის გაგრძელებას რომელიც ძალიან კარგად დაიწყო და მე ვფიქრობ შედეგიც ოლიმპიადაზე იყო მე ვფიქრობ ყველა ჩიდაუის გულშემატკივარი უნდა დაძერთათ რომ ის შექმნილი მდგომარეობა რომელიც არის ჩიდაუბაში უფრო იყოს ფეთად ხარდაჭერილი და კიდევ ბევრი მედლების სიძულეს ისე და ისე იმ სპორტსმენებმა რომელიც ყველაზე გმოუწევთ თათამზე გამოსულა